ქრისტეს მიერ საყვარელო დანო და ზმანო ყველას გილოცავთ ზამთრის მობრძანებას. ცოტა ხმამაღალი ნათქვამი კია ზამთარი, ჩვენთან უკვე თვილია ზამთარი. მოგესწრებათ, რომ ზამთარი სიბერის სიმბოლოა და ჩვენი სიბერეც თვილი ყოფილიყოს სიყვარულით, სიხარულით, სარწმუნოებით და ცხოვრების წესით. თუმცა თოვლიც რომ მოვიდეს, ცუდი არ იქნება ამაში არაფერი. ასევე მინდა დღეს ტრადიცია დავარღვიო და დიდი წმინდანის შესახებ მოგითხროთ. რა თქმა უნდა, დარღვევაში გულისხმობ იმას, რომ მე არ მიყვარს წმინდანების ცხოვრებაზე საუბარი და რატომ. როცა მოძღვარი ქადაგებდა ადრენდელ პერიოდში, მაშინ არ იყო ტელევიზორი, არ იყო პრესა, არ იყო იმდენი წიგნი, არ იყო ინტერნეტ სივრცე და ყველა სათქვათ არ შეეძლო, რომ წაეკითხა ამა თუ იმ წმინდანის ცხოვრება. ეკლესიაში იგებდა თუ რა ხდებოდა ამა თუ იმ ქვეყანაში, რა ხდებოდა საერთოდ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. მაგრამ იმდენად საინტერესო ადამიანის ხსენება დღეს და იმდენად დიდი პიროვნება, რომ მე უფლებას ვერ მივცემ ჩემ თავს, რომ სანამ თემაზე გადავიდოდე, უშუალოდ ამ ადამიანის შესახებ არ მოგითხროთ. და ცოტა შორიდან დავიწყებ, იმიტომ რომ ძალიან ღრმა პიროვნება არქიმანდრიტი გრიგოლ ფერაძე. თქვენ მოგესწრებათ, რომ ჩვენი ქვეყნის ოქროს ხანა ეს არის შუა საუკუნეები, კერძოდ დავითის და თამარის მეფობა. დავით აღმაშენებელის სიძლიერე და სიმტკიცე არის სწორედ ის, რომ დავით აღმაშენებელმა მხოლოდ საქართველოში მსგავსი რამე არ ყოფილა არსა, დაარსა სასულიერო აკადემია, რომელსაც დაარქვა, ეს გელათის აკადემია იყო, ახალი იერუსალიმი და მეორე ათინა. ეს ნიშნავს როგორც რწმენას, ასევე ფილოსოფიას, ანუ სიბზნე და რწმენა. ქვეყანაში მან გააძლიერა ფილოსოფიური აზროვნება და სარწმუნოება, მოიწვია ასე თქვათ ადგილობრივი საეკლესიო კრება რუის ურბნისის სახელწოდებით, განწმინდა ეკლესია უღირსი სასულიერო პირებისგან, თარგმნა ათარგმნინა არსენ იყალთოელს, მისი მოძღვარი იყო არსენ იყალთოელი, ხოლო ჭყონდიდელი იყო მისი ამღზღრდელი, დიდი განსხვავება ამაში. და ძალიან საინტერესო სიტყვებს ამბობს, რომ მე მოღვაწეობდიო, დავით აღმაშენებელი ამბობს იმ პერიოდშიო, როცა არსენიო დოგმატიკონს თარგმნიდაო, რამხელ თავდაბლობა, და გრიგოლ ნოსელს თარგმნიდაო. ეს მეორე ვარიანტია კიდე. და აქედან დაიწყო ჩვენი ერის აღმავლობა. იოანე პეტრიცი ჩამოიყვანა, ეს მოაზროვნე ადამიანი, რომელიც იყო ნეოპლატონიკოსი, მაგრამ საკმაოდ განათლებული ადამიანი ღვთისმეტყველებაში, თუმცა ის გააძევეს მერე საქართველოდან. ანუ დავით აღმაშენებელმა ქვეყნის სიძლიერე და სიმტკიცე დაიწყო სულიერებით და ფილოსოფიის გაძლიერებით. ასევე აქ უფლება არ მაქვს, რომ არ შევეხო რუსთაველს, ჩემი საყვარელი წერალი, პოეტი. ძალიან ცოტაა, რომ რუსთაველზე იტყვი, რომ პოეტია ან წერალია. ის ძალიან დიდი მისტიკოსია. იმიტომ არის დღეს, რომ ვერავინ ვერ იგებს შოთა რუსთაველს. უამრავი ლექცია მაქვს წაკითხული და მოსმენილი. თქვენს ალბათ ადევნებთ თავს ინტერნეტში, ძალიან ბევრი განათლებული ფილოლოგი გვყავთ ჩვენ, ძალიან ბევრი კარგი ღვთისმეტყველი გვყავთ, მაგრამ ბოლომდე თვითონ ამბობენ ისინი, რომ ვერავინ ვერ იგებს, ვინ არის ტარიელი, ვინ არის ავთანდილი. აქ კიდე დავძლეთ მომენტს, რომ გაკადნიერე და აკაკი წერეთელი და თქვა, რომ ავთანდილიო თავისიო ბუნებითო იმერერს გავსო. და ტარიელი უფრო კახელია, უხეშიაო და ესეთი კაცრიაო. და ილია ჭავჭავაძემ ამხილა ხუმრობით, რომ აკაკიმო, ჭუჭურტანიდან დაინახაო ვეფხისტყაოსანიო. ეს ძალიან დაბალი დონის განმარტებაა, ეს უფრო დიდიაო რუსთაველიო. ანუ რითი იყო დიდი და რატომ, ჩემი აზრია ეს, ჩემო ძირფასზე, ბატონო, ვერავინ ვერ განმარტავს დღეს რუსთაველს, იმიტომ რომ რუსთაველში იყო ფილოსოფია და ღვთისმეტყველება შერწყმული ძალიან მაღალ დონეზე. იმიტომ იყო, რომ გარკვეული ეკლესიის მსახურებიც კი დევნიდნენ ვეფხისტყაოსანს და ტყვარში ყიდნენ ესეთი პატრიარქი, როგორიც იყო ანტონ კათალიკოსი. და ძალიან ბევრი სასულიერო პირი თავისი უმეცრების გამო ვერ იგებდა და ამიტომაც სიტყვები, რომელიც დაწერა ხოთა რუსთაველმა პირველ რიგში, მან საკუთარ თავზე ალბათ გადაიტანა და ეს სიტყვები ეხება ასევე გრიგოლ ფერაძეს. ვასოფელო რაში განხარ, რას გვაბუნებ, რას ნექტირსა, სადაურსა საწა იყვან, სადაღუფრისა ეძირსა, მაგრამ ღმერთი არ გაწირავს კაცსა შენგან განაწირსა. მისმა მტრებმა მიგვანიშნეს ერთი, ის იყო გაბაშვილი, რომელიც ემტერებოდა რუსთაველს, მისი საფლავიო და მისი მოღვაწეობაო იერუსალიმში ეძიეთო. ის კაცი შევიდა ისტორიაში მაგით, რომ მიგვანიშნა სად იყო რუსთაველის საფლავი და სად მოღვაწეობდა ბოლოს. და აქედან გამომდინარე, მისი ბედი გაიზიარა
იოანე პეტრიცმას, რომელიც იყო უგანათლებულესი პიროვნება და რუსთაველმა ვეფხისტყაოსანი ზუსტად პეტრიცის გარკვეული ზეგავლენით დაწერა და დიდი მამების იოანე დამასკელის და მაქსიმე ამხსარებლის გავლენით დაწერა. ასევე თუ გინდათ რომ ბუდიზმი გაიგოთ, დაო დეძინი გინდათ გაიგოთ, რომელიც ლაოძიმ დაწერა, ასევე ვეფხისტყაოსანში წერია ეს ყველაფერი. ვეფხისტყაოსანში არის სპარსულიც, არის არაბულიც, არის ყველაფერი, ყველანაირი სიბძნე, სუფიზმი, ყველანაირი სწავლება გადმოცემული, ისე შერწყმული, ისე გაერთიანებული, რომ თუ არ გესმის ღვთისმეტყველება და ფილოსოფია, შენ გეგონება ეს უაზრო ნაწარმოები, ან იტყვი რომ ძალიან მაგარია, მაგრამ მე ამას არ შევეხები. რა საქართველოს საერთო, ან რა ქონდათ ადრე? ხო, ვინმე იტყვის რომ რელიგია სამწუხაროდ არა, ძალიან ბევრია ქართველი, რომელიც იეჰოვას მოწმეა, რომელიც არის თქვა ბაპტისტი, არის თქვა მუსლიმანი. ჩვენ რელიგია არ გვაერთიანებს ქართველებს, არც ენა არ გვაერთიანებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქართველია, ვინც ქართული უკვე აღარ იცის. მაგრამ ახლა ვინმე იტყვის, რომ შალიკაშვილი ქართველი არის, ან ბანანჩინი ქართველი არ არის, რა თქმა უნდა ვერ იტყვი. ერთადერთი რაც ჩვენ გვაერთიანებს და ყველა ქართველს რომ უყარდა და შურზე მაღლა რომ დადგა, ის იყო შოთა რუსთაველი, რომელმაც ასეთი ნაწარმოები დაგვიწერა, რომელიც სოფლიო დონის ნაწარმოებია და მას შეუძლია თავისუფლად დადგეს შექსპირის, გოეთეს და დანტეს გვერდით და არა მარტო გვერდით, არამედ მას შეუძლია უფრო მაღალი ადგილის დაიკავოს, იმიტომ რომ აქ არ არის რაღაცა რომანტიკული ისტორიები და არ არის მარტო ნეოპლატონიზმი. ეს არის ღვთისმეტყველების მწერვალი, რომელიც იწყება სამების, ესე თქვათ, შესაქმით, სამების დიდებით და ათასობით გზავნილი არის სახარებაში. ასევე დავძენ იმას, რომ აი ჩვენმა სტიქაროსანმა მგალობელმა, კარგია რომ ეხლა აქ არ არის, გაბრიელმა გუშინ მომაწოდა წიგნი, ესე თქვათ, მან რუსთოლოგიურ საკითხები რაღაც კარპატარა გამოკვლევა დაიწყო და პატარა ბროშურა გამოსცა. მე მიხარია, რომ ჩემასულიერმა შვილმა გაბედა და რაღაც გარკვეული მეცნიერული კვლევები, ასე თქვათ, ჩაატარა რუსთოლოგიაში. ესა თქო, დასაწყისია, მაგრამ ერთმა დაულოცოს მას გონება, კალამი, აზროვნება, რომ უფრო საინტერესოდ დაწერო სამის შემდეგ. ეს ძალიან დიდი გაბედულება და მე მივესალმები. რატო ვაკეთებ ჩემს ძვირფასებო ამ ხელდა შესავალს? იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის დაღმავლობა დაიწყო იქ, როცა დასრულდა გელათის აკადემიის ფუნქციონირება, არავითარი ათინა და არავითარი იერუსალიმი აღარიყო, გააძევეს პეტრიცი, გააძევეს რუსთაველი და თამარის მეფე ჩვენი მზე ჩაესვენა. აბა გადახედეთ ახლა ისტორიას, ჩვენი წმინდანები ვინ არიან? ხოდან ხოდ მოწამეები, დიდმოწამეები, ჩვენ ღვთისმეტყველი მამები ფაქტიურად აღარ გვყავს. აი სულ რაღაცნაირად გეტყვით აღსარებასავით, რომ გული მეთანაღრებოდა, როცა რუსეთში ამ გვიან გაქრისტიანებულ ხალხში, ხო, მე-19 საუკუნეში დიდი მნათობები ყავდათ, თქვა ეგნატე ბრიანჩანინოვი, თეო და რავი უამრავი, თეოფანე დაყუდებული, დიდი მამები, დიდი ღვთისმეტყველი მამები, ჩვენ მამები ყავდა, მაგრამ ესეთი დიდი მამები სამწუხაროდ აღარ ყოლია. და აი ზუსტად ჩემო ძირფასებო, მე-19 საუკუნის ბოლოს 1899 წელს სოფელ ბაკურციხეში, ასე თქვათ, მოხდა გამონათება და იმ სოფლის უდლის ოჯახში, რომანოს ფერაძის ოჯახში დაიბადა ისეთი დიდი პიროვნება, როგორიც იყო არქიმანდრიტი გაბრიელი გრიგოლ ფერაძე, რომელმაც დაბადებიდანვე სამწუხაროდ ძალიან ბევრი განსაცდელი აიღო თავის თავზე. მისი мама მალევე გარდაიცვალა, დედამისი შეიყვანა ჯერ სასულიერო სასწავლებელში, შემდეგ დაამთავრებინა სასულიერო გიმნაზია. ეს ის პერიოდია, როცა უკვე, ასე თქვათ, ერთმორწმუნე მტერი მოდის ჩვენსკენ, მოიწევს, ასე თქვათ, და უნდა ჩვენი ანექსია. მაშინვე შეამჩნია გონიერი ახალგაზრდა ისეთმა პიროვნებამ, როგორიც იყო კორნელი კეკელიძე. ეს იყო უგანათლებულესი პიროვნება, ღვთისმეტყველი, მაგრამ სამწუხაროდ მან ძალიან ბევრი ღვთისგმობი საქციელი ჩაიდინა, საკუთარი შვილი, რომელიც ჩეკისტემა მოუკლეს, თქვა რომ ესო უფლის დაშვებით იყო და უფალმა, ასე ვთქვათ, არ მარგუნაო ასეთი ბედი. ანუ გაამართლა რაღაც გარკვეულად კომუნისტები, გაიხადა, ანაფორა და ერში გადავიდა. შეიძლება ეს კარგიც იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ მან ისეთი ორი დიდი ტომეული დაგვიწერა, როგორიც არის ძველი ქართული ლიტერატურის ისტორია, ამით რადგან ბევრი რამე გადაარჩინა, მაგრამ ჯობდა მაინც თავისი სული გადაერჩინა. ერთმა იცის მისი ბედი, მაგრამ კორნელი შენიშნა ეს გენიოსი ახალგაზრდა და გაგზავნა გერმანიაში ბონში სასწავლებლად. რა თქმა უნდა, როგორც კი ჩავიდა, ყველამ შეამჩნია, რომ ეს ადამიანი იყო აშკარად გენიოსი, პოლიგლოტი, იცოდა ფილოსოფია, იცოდა მრავალი მკვდარი ენა, ძველი სომხურიც კი შეისწავლა ჩემო ძვირფასებო, მაგრამ ერთადერთი მიზანი, ერთადერთი რაც მას უნდოდა, ეს იყო საქართველოში დაბრუნებულიყო და ეს განათლება, რომელიც იქ მიიღო, საქართველოსთვის მოეხმარებინა. რატო?
იმიტომ რომ იცოდა მან რომ ჩვენ ძალიან ნაკურლევანი ვიყავით განათლებული სასულიერო პირების, თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, გაბრიელ ქიქოძეს. მაგრამ გაბრიელ ქიქოძე მასთან ვერ მოვა განათლებით, რა თქმა უნდა. ეხვეწება, ემუდარება კათალიკოს პატრიარქს, იმჟამინდელ მთავრობას, ყველას. არანაირი პრობლემა არ მაქვს, მე ბევრი შემილია გავაკეთო ევროპისთვის, მაგრამ მე უფრო მეტი მინდაო გავაკეთო ჩემი ქვეყნისთვისო. მაგრამ სამწუხაროდ მისი თხოვნა, მისი ღაღადისი არავინ არ შეისმინა, ალბათ ასეთი იყო ღვთის განგებულება და ის შემდგომში თავის განათლებას და თავის შემოქმედებას აფართოვებს უკვე ევროპაში. პარიზში მან დაარსა ქართული ეკლესია, მოგეხსენებათ, 1927 წელს ის გახდა საპატიო პროფესორი პოლონეთში, ძირითადად ის შემდგომში პოლონეთში მოღვაწეობს და მან თავისი შემოქმედება იყო ღვთისმეტყველების პროფესორი პატროლოგიის დარგში. არა მარტო ღვთისმეტყველების პროფესორი ფილოსოფიაში, ენებში, უკეთ იყო ეს უგანათლებულესი პიროვნება, მაგრამ ყველაზე მეტად ეს იყო პატრიოტი და ეს იყო ადამიანი, მას უყვარდა ადამიანები ძალიან. აი, გთხოვთ, რომ მისი ცხოვრება აუცილებლად წაიკითხოთ და წაიკითხოთ მისი განმარტება მამაო ჩვენოს. როგორ ლაკონურად, როგორ გასაგებად და როგორ კარგად განმარტავს ის, ასე ვთქვათ, მამაო ჩვენოს. და 1946 წელს სამწუხაროდ ჩემო ძირფასება, მე მიჭირს ამის თქმა, მაგრამ ისევ ქართველების, ჩვენი თანამოძმეების დასმენით, რომ ის იყო თითქოს ფაშისტური გერმანიის ბუნებრივია მოწინააღმდეგე, დააპატიმრეს და ოსენცვემის ბანაკში, ასე ვთქვათ, აღმოჩნდა მამა გრიგოლი. და მან თავისი მოღვაწეობა, თავისი ადამიანობა გააგრძელა აი ამ ბანაკში. და ორი ვერსია არსებობს მისი გარდაცვალების. ერთი ის, რომ მრავალშვილიანი ებრაელი მამის მაგივრად შევიდა, ასე ვთქვათ, საწამებლად, რომ დაეწვათ, და მეორე გერმანელებმა მოიგონეს, ვითომ რომელიღაცა ოფიცერი პატიმრებმა მოკლეს, ეს არა ტყუილია მე მგონი, და პატიმრების საშინელ ყინვაში შიშულები გამოიყვანეს გარეთ და თქვეს, რომ სანამ არ აღიარებთ, ვინ მოკლა ის ოფიცერი, მანამ დაგეკნებითო. და დაიბრალა თვითონ ეს მკვლელობა მამა გრიგოლმა და ის მოწამეობრივად აღესრულა. და აი ამ დღეს, 1946 წლის 6 დეკემბერს, მას შემდეგ, ჩემო ძირფასებო, ყოველ წელიწადს პოლონეთის უმაღლეს სასწავლებელში და ყველა ეკლესიაში წყდება სწავლა და წუთიერი დუმილით პატივისცემენ ამ ქართველ წმინდას და შემდეგ ლოცვას წარმოთქვავენ პოლონელები, რომ ქართული ივერიის ეკლესიის ანგელოზო ევედრე ღმერთსა ჩვენთვის. აი, ჩემო ძირფასებო, რამხელა წმინდანის ხსენება არის დღეს. მე ვფიქრობ, რომ მან არა მარტო წმინდა ილია მართლის სიტყვები აღასრულა, უფრო გაუბედავდა ვიტყვი, რომ წმინდა ილია მართლის სიტყვები დღეს ცოტა გაუგებარია ბევრი ქართველისთვის, იმიტომ რომ დღეს მამული ენა და სარწმუნოება არ მოიცავს იმ ჩვენ მოვალეობას, რასაც გულისხმობს პატრიარქის სიტყვები: ღმერთი, მამული და ადამიანები. ეს უფრო სავსეა. და ეს ტრილოგია, ასე ვთქვათ, ღმერთი, მამული და ადამიანები, ზუსტად აღასრულა მამა გრიგოლ ფერაძე. მას უყვარდა უზომოდ ღმერთი იესო ქრისტე, მას უყვარდა მამული და ის ადამიანებზე იყო, ასე ვთქვათ, გადაგებული. როცა ვარშავა იბომბებოდა და პოლონელები სარდაფებში იყვნენ დამალულები, ამ დროს მამა გრიგოლ ფერაძე ქუჩებში დადიოდა და მიცვალებულებს აპატიოსნებდა, წეს უგებდა და კრძალავდა. ამას ეხლაც კი იხსენებენ პოლონელი მართმადებლები. და ასეთი ადამიანი, ჩემო ძირფასებო, იყო ქართველი და იყო ჭეშმარიტი, ასე ვთქვათ, ქადაგებელი ქრისტიანობისა თავისი ცხოვრების წესით. ამ ადამიანში არის მოწამეობაც, ამ ადამიანში არის მოყვასის სიყვარულიც, ამ ადამიანში არის ღვთისმეტყველებაც, ფილოსოფიაც და ასე შემდეგ. როგორ მინდა, რომ მას განემარტა ვეფხისტყაოსანი. და შეიძლება განემარტებულიც აქ, მაგრამ უბრალოდ დაკარგულია. ჩვენ ხომ მის შრომებს არ ვიცნობთ. სუმთა დიდი ღვთისმეტყველები ეხლაც კი ციტირებენ მისი ნაშრომებიდან. ციტირებდა მიხეილ ჯავახიშვილი, კორნელი კეკელიძე, დიდი მეცნიერები, მაგრამ ეხლაც კი, ვისაც კი რამე უნდა ევროპაში რომ ღვთისმეტყველებაში დაიცვას ან თქვას, ციტირებენ მამა გრიგოლის ნაშრომებს. და ჩვენ დღეს სამწუხაროდ, და არა მარტო დღეს, არამედ წარსულშიც არ ვიცნობდით და არ ვიცნობთ ამ დიდ მამას. და ზუსტად კათალიკოს პატრიარქის ძალისხმევით 1995 წელს ადგილობრივ საეკლესიო კრებაზე მამა გრიგოლ ფერაძე შერაცხული იქნა წმინდანად და ღვთელმოწამის
სტატუსი მიენიჭა მას. და მე მინდა რომ ჩვენ ეს წმინდანი განსაკუთრებით გვიყვარდეს და განსაკუთრებით გავეცნოთ მის შრომებს. ყველა ოჯახში იყოს მისი ხატი და ჩვენი შვილები როცა გვეტყვიან რა წავიკითხო და მომიყევი мама, დედა, სანიმუშო ადამიანის შესახებ, მარტო 9 ძმა ხერხეულიძე არაკმარა და მარტო დავითი და თამარი არაკმარა. უნდა გავაცნოთ ფაქტიურად ჩვენი თანამედროვე მეოცე საუკუნეში გაბრწყინებული აი ამ დროს მეოცე საუკუნეში არც რუსებს და არც ბერძნებს და არც არავის მსგავსი რანგის წმინდანი არ ყავთ. მე ვიტყვი ამას სიამაყით და ვარ ბედნიერი რომ მე ასეთი წმინდანი გყავს. ჩვენ ასეთი წმინდანი გყავს, როგორიც იყო გრიგოლ ფერაძე. და სამარცხვინოა იმ ქართველი მართლმადიდებლის ცხოვრება, ვინც მას არ ევედრება, ვინც მას არ იცნობს და მარტო უცხო წყალებში, უცხო წმინდანებს შეტრფის და არ იცნობთ მათ და უბრალოდ ევედრება რაღაც დოლაც და ბარაკაზე და ასე შემდეგ. და აი ჩვენ განსაკუთრებით მე ვერიდები ხომ ესეთ რაღაცების თქმას, მაგრამ მე ვიცი რომ ძალიან ბევრი გონიერი ქრისტიანი სწავლის დაწყებას უმაღლეს სასწავლებელში ევედრება გრიგოლ ფერაძეს. რომ თქვათ, აი მე გამინათლებ როგორც იოანე ოქროპირი, რა თქმა უნდა, ევედრება გრიგოლ ფერაძეს, რომ გამინათე გონება, რომ მე შევძლო საერო და სასულიერო განათლება მივიღო. რომ ის იდეა, რომელიც დავით აღმაშენებელმა შუა საუკუნეებში განახორციელა, არ ჩაკვდეს და ისტორიული რელიქვია არ იყოს მარტო. რატო არ შეიძლება, რომ ჩვენს ქვეყანაში აღდგეს ის აკადემია, თუნცა აღდგენილია, მაგრამ სიმბოლურად არსებობს სასულიერო აკადემია გელათში და იმ დონის მოაზროვნეები ყავდეს, როგორც ოთარ რუსთაველი იყო, როგორც ივანე პეტრიწი იყო და არსენი ყალთოელი და ეფრემ ცირე. თუ კი ყავდა, მე მგონი კიდეც გვეყოლება. და ასეთი ზუსტად იყო გრიგოლ ფერაძე. და იმედი მაქვს შემოძირფასებო, რომ ჩვენ შვილებში და ჩვენ შვილიშვილებში დაიბადებიან ივანეები, გრიგოლები, პეტრიწები, რუსთაველები და ასე შემდეგ. და თუ ეს ასე არ მოხდება, მაშინ ჩვენ კუტარ ერთა სიაში შეგვიტანენ და სულ ვიტყვით მარტო წარსულში, რომ ესენი ვიყავით, ესენი ვიყავით, ესენი ვიყავით და მეტი არაფრები ჩვენ არ ვიქნებით. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია. ეს მოკლედ შეიძლება ითქვას, რა შემეძლო მეთქვა. ამ დიდ წმინდას დანარჩენი თქვენთვის მომინდვია, რომ მისი ცხოვრება უფრო უკეთესად შეისწავლოთ და ასევე მინდა გავაგრძელო თემა, რომელიც მარხვას ეხება უშუალოდ, ძალიან საინტერესო თემა, წინა კვირის ქადაგების გაგრძელება ნებათა და სათნოებათა განშისთვის და აი თქვენ ხშირად ახსარებას მინდა რომ ახსარების თქმაში დაგეხმაროთ. როცა თქვენ მოდიხართ ახსარებაზე, უმრავლესობას გიჭირთ თქვათ რა არის ცოდვა, რა არის დაცემა, რა არის უნება და საკუთარ თავში რომ დააფიქსიროთ, დაცემული ხარ ცოდვაში ხარ, უნებაში ხარ თუ უდებებაში ხარ, ეს კარგია. ვიცოდეთ ჩვენ. აი ძალიან საინტერესოა ასევე ესეთი ფიზიკოსი იყო ბლეს პასკალი. გთხოვთ რომ მისი აზრები წაიკითხოთ. თქვენ მარტო ფიზიკოსი ნუ გონიათ. საკმაოდ დიდი მოაზროვნია პასკალი. ესეთი აზრები არის ბუკინისტებში, მე მგონი ყველგან იყიდება ეს სიგნი გადაგდებული, გაყვეთლებული უკვე. არავინ მე მგონი რომ აღარ კითხულობს და მე დავიწყე მისი კითხვა და ძალიან ბევრი საინტერესო რამე ვნახე. ორი უმეცრებაო მოგვარაო ღმერთმა ადამიანს. ორი უმეცრება დამართაო ღმერთმა ადამიანს. პირველი რომ არ დაინახოს ღმერთის სრულყოფილება. ადამიანმა რომ დაინახოს რამხელა სრულყოფილია ღმერთი, ის მაშინვე დაკარგავს ამ ცხოვრებაზე უკვე აზრს. ეთქვის რომ დამთავრდა მე იქ რა მინდა, სად ღმერთი და სად მე. ამიტომ ღმერთი ბოლომდე ადამიანს არ ანახებს, რა სრულყოფილება და რა სიკეთია და რა სიყვარულია ღმერთი. და მეორე ადამიანს არ ანახებს ღმერთი რა უსუსურობაა თვითონ. რა საშინელება ადამიანში და როგორი დაცემულია ადამიანი. ეს რო ჩვენ დავინახოთ კარგად, აღარ მოგვიდება არაფერი. ხელს ჩავიქნებთ ცხოვრებაზე. აი მახსოვრეთ კარგად. ხოდა ეკლესია იმ დონეზე გვასწავლის ღმერთის არსებობას და ღმერთის სიყვარულს და საკუთარ დაცემულობას, რომ ჩვენ ამის დატევა შევძლოთ და თუ როგორ უნდა შევძლოთ და რომ თქვენ ახსარებებში ამის მერე განარჩიოთ რა არის ცოდვა, რა არის უნება, რა არის დაცემა, ამაში დაგვეხმარება ისევ мама იოანე სინელი კიბის აღწერელი, რომელიც ჩვენ შეათ თქვათ გჭირდება, ესე თქვათ პირად ცხოვრებაში, რომ სულიერებაში უკეთ წარვიციო წინ. ანუ რას ამბობს წმინდა мама? ეს არის 26-ე თავი. სხვა არის ცოდვა, სხვა არის უქმობა, სხვა არის დაუდევრობა, სხვა არის უნება და სხვა არის დაცემა. პირველი, აი ჩვენ ვამბობთ ხოლმე, ცოდვილი ვარ мамаო. არ არის საკმარისი, ხო ცოდვილი, თითქმის ყველა ადამიანია. ცოდვა
არის ნებისმიერი მცნებების დარღვევა. Რა არის მცნებების დარღვევა? Არი ფიქოთ ახლა იქ ვითხოვე ზოგიერთი რომ აი 10 მცნება დავარღვიე. Არა ჩემო ძვირფასებო, 10 მცნება არ არის საკმარისი. 10 მცნება რო საკმარისი იყოს, ჩვენ სასუფეველში არ შეგვიშვებდა არავინ, იმიტომ რომ 10 მცნებაში სასუფეველი ნახსენები საერთოდ არ არის. იქ ყველაზე დიდი მცნება არის ასეთი რომ შეიყარე უფალე შენი ღმერთი ყოვილთა გულთა გონებითა და ნებითა, მაგრამ იქ არ წერია რატო უნდა შეიყარო. იქ არ წერია რატო უნდა დაიცვა შაბათი. იქ არ წერია ასე თქვა სასუფეველში როგორ უნდა მოხდე. იქ წერია რომ პატივი ეცი დედასა და მამასა შენსა, ათა კეთილი გეყოს და დაიმკვიდრო ქვეყანასა ზედა. ოღონდ დედამიწაზე რო დაიმკვიდრო, სასუფეველზე არ არის ჩემო ძვირფასებო ლაპარაკი. ანუ ეს საკმარისი არ არის. აი ახალ აღთქმაში უკვე ახალი აღთქმა ჩვენ გვეცხადება უკვე 9 ნეტარების სახით. აი როცა შენ ნეტარებს არ იცავ და ნეტარებები არ გინდა რომ შენ თავში იყოს და შენში არ არის სიგლახაკე სულისა და ძიება სასუფეულისა, ეს უკვე არის ცოდვა, ცდომილება. ნახეთ ქართულში რა კარგად არის: საცოდავი. ვინ არის საცოდავი? ცოდვილი. ეს არის ღვთისმეტყველებიდან გამომდინარე სიტყვა. ის არის საცოდავი, ვინც არის ცოდვილი. ანუ ვინც აცდა გზას, გადაურჩია, გადაუხვია ან მარცხნი, ან მარჯვნივ. ანუ რატო გადაუხვია? დაარღვია. სინდისზე უკვე აღარ არის ლაპარაკი, სინდისში ჩაყვდა მასში ბუნებრივი რჯული, გაუქმებულია და ღვთისგან მოცემული რჩევები უკვე მან უგულებელყო. აი შვილებო, ვინც მშობლებს არ ემორჩილებით. ამდენჯერ არის რომ გითქვიათ ხოლმე, რომ არ დაუჯერე მამას, რომ არ დაუჯერე დედას, ნახე რა დამემართა. ეგ არის ცოდვა. როგორც კი გადახვალ სწავლებას მამისა შენისას და ისე თქვათ ყოველგვარ ცნებებს დედა ეკლესიისას, უკვე შენ ხარ საცოდავი, ცოდვილი, ცდომილი და ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავარდები. ანუ ცოდვა არის ცნებების დარღვევა, ოღონდ კარგად უნდა იცოდე რა ცნებებზე არის საუბარი. ვიღაცამ შეიძლება თქვას, მე სულ არ ვიცი რა ცნებებზეა ლაპარაკი, მაგრამ ამ დროს შენი გული გამხილებს და შენი სინდისი გამხილებს და თუ შენ სახარებას არ კითხულობ და აცხადებ, რომ არ ცოდნა, არ ცოდვა, მაშინ ყველაზე საცოდავი შენ გამოდიხარ, იმიტომ რომ ამას არ ამგონია, რომ ადამიანი ამბობდეს. მეორე, უქმობა. უქმობაში ყოფნა რას ნიშნავს? როცა იხწვიან და ღვთის საქმეებს არაკეთებენ. როცა იხწვიან, ანუ ღვაწლში არიან და ღვთის საქმეებს არაკეთებენ. ეს რას ნიშნავს? მოხვედი, წახვედი, ეზიარე, თქვი, აღსარება და ღვთის საქმეებს არაკეთებ. არ გაინტერესებს არაფერი, ვისია, ვის ყურია, ვის დახმარება ჭირდება, ვინ რა მდგომარეობაშია. არა კითხები, როგორც წმინდა ილია მართალი გეუბნებო, აბა ყოველ დღეს შენ თავს გითხე, აბა დღეს მე ვისრა ვარგე. ანუ ეს არის უქმობა. გარეგნულად დადიხარ, გადაადგილდები, იცინი, ლოცულობ, ეზიარები, მაგრამ შიგნით შენ არაფერს არაკეთებ. ანუ არა ხარ ღვაწლში, ანუ შენი ღვაწლი არ არის ასე ვთქვათ საქმეებით გამომდინარე, მხოლოდ გარეგნულად იქცევი კარგად. ეს მე მგონი გასაგებია. დაუდევრობა, ამის მე აღსარებაში მე მგონი იტყვი თქვენ ამას. როცა სიკეთეს აკეთებენ, მაგრამ ზარმაცობენ და საქმეს ბოლომდე არ ასრულებენ. ნახეთ, დავიწყე მარხვა, ვერ დავამთავრე. დავიწყე საქმის კეთება, ვერ დავამთავრე. დავიწყე რაღაცა სწავლა, საქმიანობა, მოკლედ ბოლომდე ვერ მივიყვანე. ეს მე მგონი ჩვენ ქართველებს გვეხება, ხო? ეს სახლის შენებას რო დაიწყებ და რო ვერ დაამთავრე, ან დაიწყე ვენახის ჩაყრა, ვერ დაამთავრე. დაუდევარი ხარ და იმიტომ სხვა საქმე გამოგიჩნდა. იფიქრე რომ საქმე ავარგა, უკეთესი საქმე დაიწყე და ასე შემდეგ. ვეთქრობ დაუდევრებიც ვართ, ხო? ან შუაწირვიდა რო გარვიხარ, არ ქადაგებას ელოდები, არც აღსარება გინდა, არც ზიარება გინდა, მაგრამ წირვაზე ხო იყავი, სანთლები ხო დაანთე, ვიღაცა ხო მოიკითხე, მამაო ხო დაგინახა და მერე გარვიხარ და არაფერში ხელი არ გემართება მე, რაღაც საქმეებს დაიწყე და ბოლომდე ასე არაფერი არ მიგიყვანია. ვნება, ვნებით შეპყრობილი გონების ჩევათქცეული ძნელად განსავდნელი მიდრეკილებები, ანუ ვნებები არის ჩვენში ჩევათ ქცეული მიდრეკილებების გამოვლინება. ეს ჩევათ მექცა ბევრი ჭამა, ჩევათ მექცა სიზარმაცე, ჩევათ მექცა უამრავი რაღაც უკეთურება. არავის არ გეგონოთ, რომ ღმერთი ჭამას კრძალავს, ან სმას კრძალავს, ან ფიზიკურ ურთიერთობას მეუღლესთან და ასე შემდეგ. ალბათ გეუბნება, რომ ზომიერად ჭამე, ზომიერად დალიე, შენ ცოლთან კონდეს ურთიერთობა, არ მოპარო არავის არაფერი, ის არ გაუკეთო სხვას, რაც შენ არ გინდა რომ გაგიკეთო სხვა და ასე შემდეგ. ამის იქით უკვე ყველაფერი არის უნებები. რომ ჩვენში არსებული უნებები არ არის ჩვენგან,
ჩვენში შემოდის ეს დაცემული სულისგან და ჩვენი დაცემული ბუნებისგან. და შენი ღირსება, პიროვნული ღირსება, მე პიროვნებაზე კიდე გავამახვილებ ამ მომავალში ყურადღებას, ის არის, რომ ჩვენს ბუნებას და ჩვენს ბუნებაში არსებულ ინდივიდუალურ გამოვლინებებს შევეწინააღმდეგოთ პიროვნულად. უარყო თავი თვისი და შეუდგე ქრისტეს. მარადის საკუთარ თავზე მაღლა. შეიცან თავი შენი. ანტიკური ხანის ფილოსოფია და თანამედროვე, ასე ვთქვათ, საეკლესიო ფილოსოფია, რომ დადგე შენ თავზე მაღლა, რომ არა თქვა, რომ არ შემილია მარხვის შენახვა, რომ მაპატიე და პირუტყს თახარ იმსგავსებული. არ არის საკმარისი ჩემო ძვირფასებო ესეთი აღმოჩენა, რომ ვიცით, რომ ადამიანი არის ჰომო, ხო? ჰომო საპიენი. შეიძლება ადამიანი იყო, მაგრამ ჰომო საპიენი არ იყო. ბავშვები ჰომო საპიენები არიან, სულაც არა, ხო? ანუ არ არის, შეიძლება ბრძენი არ იყო, გონიერი არ იყო. ბავშვი, მე მგონი ჯერ არ არის გონიერი, ხო? შეიძლება იარაღის მკეთებელი არ იყო, შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცა არ იყო, მაგრამ ადამიანი თუ ჰომო რელიგიოსი არ ახარ და შენ ზევით არ აღიარებ, ჩვენ ის ვიცით, რომ ქართველებმა რაღაცის არსებობა, რა თქმა უნდა, არასწორია, არ აღიარებ შენზე უზენაესის არსებობას, მაშინ ვაიშენს პატრონს. ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდები შენ. რატო არის ქრისტიანობა, ჩემო ძვირფასებო, სხვა რელიგიებზე აღმატებული? იმიტომ, რომ ქრისტიანობას განსაკუთრებული შეხედულება აქვს ღმერთზე. მაგალითად, მუსლიმანები, ბუდისტები, ბუდიზმი არის პირდაპირ ათეისტური რელიგიას ვერ ვეთქვი, სოფხედელობა, იმიტომ რომ ღმერთი არა. იქ არის ბუდა ყველაფერი. ბუდა ამბობს, რომ მე ვარ ყველაფერი, მე ვარ ის, ვინც ყველაფერი იცის და მომბაძეთ მე. და ისლამში ღმერთი არის ვიღაცა უზენაესი, სამართლიანი, ყოვლისშემძლე არსება, ეს კანკალებს ადამიანი მის წინაშე. მუსლიმანი ვერ ეთქვის უფალო შემიწყალე და ემახსოვრეთ კარგად. მუსლიმანი არ თხოვს წოდების პატიებას. მუსლიმანს გონია თავს რომ დახრის და ისე ილოცებს, წოდები ჩამოეღრება და თუ დაბანენ მას სიკვდილის წინ, მერე აღმოჩნდება სამოთხეში რაღაცა რძე მოედინება და ბრინჯი და ქალები, მოკლედ რაღაც სისულელეებია. არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ მართლა ასეა, თუ გინდა წაიკითხეთ, არ ვაზუიადებ ნამდვილად. და ერთადერთი ქრისტიანობამ გადმოსცა ღმერთის არსი, როგორ ღმერთი სიყვარული არს. როგორ გავიგოთ ეს? და ჯვარზე გაეკრა. აი, ღმერთი რო სიყვარულია, მაგიტომ გაეკრა ჯვარზე. სიყვარული რო არ იყოს ჯვარზე, არ გაეკრებოდა. თქვენ ჩემი მეგობრები ხართ, ღმერთი გვეუბნება, ხო? და რა გააკეთა მერე? ჯვარზე გაეკრა და ეწამა ჩვენი გულისთვის. ვერ ეთყვი ღმერთს ახსარებას, თუ არ აღწამს, რომ ის არის სიყვარული, და იმახსოვრეთ კარგად. სინანული საიდუმლოება დაფუძნებულია ღმერთის სიყვარულზე. თუ ღმერთი სიყვარული არ არის, შენ მას ვერაფერს ვერ ეტყვი. იმ როგორ ეტყვი? იმიტომ რომ სამართლიანი ხარ. თუ შენ სამართლიანი ხარ, მე რა მინდა შენთან და როგორ უნდა მაპატიო ის უარგისობები, რაც მე ჩავიდინე ჩემი ცოდვებით და ჩემი უნებებით და ჩემი უდებებით. აქედან გამომდინარე, მრჩება მხოლოდ და მხოლოდ ეს, რომ მე ვაღიარებ, ღმერთი არის სიყვარული და მხოლოდ აი ამ გაბედულებით მივდივარ მასთან და ვეუბნები, რომ ღმერთო, შენ ხარ სიყვარული, მე უღირსი ვარ, შენ ხარ უზენაესი არსება, ვიცი რომ სამართლიანი ხარ, მაგრამ შენ სამართლიანობას აგრილებს და ამშვიდებს შენი სიყვარული და მე ამის იმედი მაქვს, რომ აი მარხვას დავიცავ, აღსარებას ვიტყვი, ვივიღებ ზიარებას და შენი სიყვარულით მე მომეტევება ჩემი ცოდვები. და თუ თქვენ ეს არ აღწამთ, მაშინ თქვენ აღსარებას არანაირი აზრი არ აქვს. და დაცემა ეს არის ურწმუნოებისა და ხორციელ ცოდვაში, ურწმუნოებასა და ხორციელ ცოდვაში ჩავარდნა. ეს იყო დავეცი, ხო? ანუ ჩავარდი, მოგაკლდა სარწმუნოება, აღარ გჯერა რომ ღმერთი მოწყალია ადამიანივით და იუდასავით. იუდას ეგ დაემართა ზუსტად, რომ აღარ ეგონა რომ ღმერთი მას აპატიებდა თავის ცოდვას. ეს არის დაცემა, რა, აი მე ადამიანის დაცემა ესია, ხო? მას უკვე დაკარგა გრძნობა და შემეცნება უფლისა. მას დაავიწყდა რომ ღმერთი არის სახიერი და კეთილი. და როცა ადამიანი დაეცემა, აღარ მოდის, აღარ ეზიარებ, აღსარებას აღარ ამბობს, აღარ უნდა მოძღვარი, აღარ უნდა ეკლესია, ეს უკვე არის დაცემული მდგომარეობა, რომელიც იწევს ძალიან ბევრ რაღაც. მე უკვე ეშინია ჩიკაკუხილის, ეშინია მე მასონების, სიონისტების, მოკლედ, რა ვიცი, ქათმის გრიპის და უამრავი რაღაც საშინელებების და საშინელებების. და ბოლოს დავამთავრებ იმით, რომ მინდა დაგამშვიდო ჩემო ძვირფასებო, თქვენ ხედავთ, რომ რუსეთში გარკვეული პოლიტიკოსები ემუქრებიან, თქვათ, თურქეთს, რომ აი დავბომბავთ, მოკლედ, რაღაც ატომური იარაღს გამოვიყენებთ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის კარგად დადგმული სპექტაკლი და ეს ყველაფერი აპოკალიფსში ასე გამოიქმნება და თქვენ ეს გთხოვთ, რომ დაიმახსოვროთ, მე პოლიტიკოსს ამას ვერ გეტყვით, მაგრამ გთხოვთ დაიმახსოვროთ.
პავლე მოციქული სიტყვებია, როცა იტყვიან უსაფრთხოება და მშვიდობა, მაშინ მოვაო აღსასრული, მაშინ მოვა ანტიქრისტე. ანუ თელ მსოფლიოს ისე შეაშინებე, ადამიანებს სხვა არაფერი აღარ მოუნდებათ გარდა იმის თქმისა, ვინც გინდა მოვიდეს, ოღონდ აი შვიდობა იყოს და უსაფრთხოება იყოს და ხელს გაიშვერენ, ჩიპი ჩამიდგით, ოღონდ აი ოღონდ ყველაფერი კარგად იყოს და ხალხს დაავიწყდება ღმერთი. უსაფრთხოების მთავარი საწინდარი არის ღმერთი. ხალხს სულის ცხონებაზე მეტად მოუნდება უსაფრთხოება და ასე თქვათ გარკვეული სიმშვიდე. და აი მაშინ მოვა, აი ეს ტექნოლოგიები იქნება უმაღლეს დონეზე და ყველა ადამიანს ეტყვია, შენ გინდა რომ ყველაფერი კარგად იყოს, გინდა რომ არაფერი მოგყაროს, ომი არ იყოს, მშვიდობა იყოს, კი ბატონო, აი გახდი ჩემი მონა და მორჩილი და ძალიან ბევრი ქრისტიანი დაივიწყებს ქრისტეს და მიიღებს ანტიქრისტეს. და თქვენ ეს სიტყვები ყოველთვის გახსოვდეთ. პავლე ამბობს ამას, როცა იქნება, როცა იტყვიან შვიდობა და უსაფრთხოება და გეტყვიან, ახლა ამის მერე ყველაფერი კარგად იქნება, გაიხარე, მუშაო, წამებულო. და აი ამ დროს დაეცემა მთელი კაცობრიობა. და ჩვენ ვიტყვით ამ დროს, თუ გონება შემოგვრჩება, რომ შვიდობა და უსაფრთხოება არის ქრისტეში. რატომ არის, რომ ქრისტე რომ იშვა და აღდგა, ანგელოზების ქორო გამოჩნდა და შემდეგი სიტყვები იგალობეს: დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა და მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. და როცა აღდგა ქვეყნიერების მაცხოვარი, შემდეგი სიტყვები უთხრა მოციქულებს: შვიდობა თქვენ და შვიდობას გაძლევთ მე, არა ისე როგორც სოფელი იძლევა, როგორც ანტიქრისტე მოგცემს, არამედ ჭეშმარიტი ღვთაებრივი შვიდობა არის სულის გადარჩენა და სულის ცხონება. მერთმა დალოცულები და გახარებულები გამყოფოთ და ეს სიტყვები, რომელიც მე გითხარით, არის პავლე მოციქულის სიტყვები, ეს არის სახარებისეული სიტყვები და ნუშე გაშინდებთ ეს სოფელი და ის რაც ამ სოფელშია. გიყვარდეთ უფალი ჩვენი იესო ქრისტე და ყველა ის წმინდანი, რომელიც ევედრება ღმერთსა ჩვენთვის, ჩვენთან არის ღმერთი.